Kutaisit altubo khoni khom. Baktsiswa nishnas rom informatsia amde mkhondes me iseti rats amde itsodet tkven da badoba momakhsel qvel adamias vits ponizelobshi. Kvambobara imito ro dilirambebs utsqivelias. პირველ რიგში აღსანიშნავია რომ ყველა სოფლის წონებული წარმომადგენლები ყოფილები არიან შედეგებით რომელიც მიღწეული არის სახელმწიფო შედეგი რა თქმა უნდა მნიშვნელოვნად შემცირებული არის მავნებლის რიცხოვნობა დღეისათვის დაგეგმა საომავლო სამუშაოები მათ მიიღეს ასევე ინფორმაცია იმ ახალი მიდგომების შესახებ რომელიც საკოორდინაციო შტაბი განახორციელეს უმოკლეს ხანში და დარწმუნებული ვარ რომ ასეთი ერთობლივი ძალისხმევით შესაძლებელი იქნება აღნიშნული პრობლემის დამარცხება